საქართველოს რეგიონული მედიის ასოციაციამ ახალციხეში საარჩევნო თემაზე სკოლის მოსწავლეებსა და სტუდენტებს ტრენინგი ჩაუტარა. ასოციაციის იურისტი პაატა ცნობილაძე მოწვეულ ტრენერთან ერთად ახალგაზრდებს საქართველოს სახელმწიფოებრივი მოწყობის მოდელზე, ქვეყნის მართვის პროცესში ამომრჩევლის მონაწილეობის გზებზე, არჩევითი ორგანოების ფორმირებასა და ქვეყანაში არსებულ საარჩევნო კანონმდებლობაზე ესაუბრა. საქართველოს რეგიონში ჩავდივართ, ხვდებით ახალგაზრდებს და ვატარებთ მოწვეული ტრენერებისა და იურისკონსულტანტის დახმარებით საარჩევნო ტრენინგებს, რომ ახალგაზრდებმა იცოდნენ, რას ნიშნავს არჩევნები, როგორ უნდა მივიდნენ არჩევნებზე, რა არის საერთოდ მათი საარჩევნო უფლებები. ტრენინგის პირველი დღე ასევე დაეთმო წინა საარჩევნო კამპანიას, პოლიტიკური პარტიებისა თუ სუბიექტების უფლებამოსილებას და საარჩევნო უბნის გახსნიდან დახურვამდე არსებული პროცედურების გაცნობას. მეორე დღეს კი ტრენინგი იმიტირებული საარჩევნო პროცესით გაგრძელდა. ახალგაზრდებმა მონაწილეობა მიიღეს არჩევნების იმიტაციაში და ყველა ის პროცედურა შეასრულეს, რაც საარჩევნო უბნის გახსნიდან მისი დახურვის პერიოდამდე გრძელდება. მათი ჩავატარეთ იმიტირებული არჩევნები და უკვე პრაქტიკაში შეუძლიათ გაეცნონ ყველა ამ არჩევნების პროცედურებს და უფრო პრაქტიკაში გაიღმაონ ეს ცოდნა. ვიგებ თუ რა პროცედურები უნდა გავიაროთ მთელი არჩევნების მიმდინარეობის პროცესში, თუ რას აკეთებენ კომისიის წევრები და რა ევალება ამორჩეველსა და თითოეულ კომისიის წევრს. ფიქრობ, რომ ეს დაგვეხმარება, რომ უკეთესად გავიგოთ თვითონ არჩევნების როლი და გავაქტიურდეთ ახალგაზრდები, როგორც ახალგაზრდა ამორჩეველები. ტრენინგის დასრულების შემდეგ მონაწილეებს სერტიფიკატები გადაეცათ. ასევე ახალგაზრდებს შესაძლებლობა ექნებათ ჩაერთონ აღნიშნული პროექტის ფარგლებში გამოცხადებულ კონკურსებში: საუკეთესო ესე, საუკეთესო ფოტო, საუკეთესო სლოგანი. ტრენინგი რეგიონული მედიის ასოციაციის პროექტის რეგიონული მედია ახალგაზრდების საარჩევნო ინფორმირებისა და განვითარებისთვის ფარგლებში ჩატარდა. პროექტს საარჩევნო სისტემების განვითარების რეფორმებისა და სწავლების ცენტრი აფინანსებს.